ლევან თოფაძის დაჭრაში ბრალდებულ ბესარიონ ჟვანიას საქალაქო სასამართლომ აღკვეთ ღონისძიებად პატიმრობა შეეფარდა. პროცესს თავად ბრალდებული წესწრებოდა, რომელმაც საავადმყოფო დღეს ბადრაგის თანდასწრებით დატოვა. თეონა ხუბულავა ჩაგვერთვება ახლა თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. თეონა, აღიარებს თუ არა ბრალდებული დანაშაულს? რატი დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე საკუთარი პოზიცია ბრალდებულს არ დაუფიქსირებია, ის იყენებს დუმილის უფლებას, მე გეტყვით, მხარეების მიერ დაყენებული შუამდგომლობების შესახებ სასამართლომ აღკვეთი ღონისძიების ყველაზე მკაცრი ფორმა პატიმრობა გამოიყენა და გაიზიარა პროკურატურის მიერ დაყენებული შუამდგომლობა. სახელმწიფო ბრალდება აცხადებდა იმას, რომ არსებობს მიმალვის საფრთხე, არსებობს ამ საქმეში კონკრეტული მტკიცებულებები. მან განმარტა ასევე, რომ ბრალობითი დაზიანებები მიაყენა ჟვანიამ დაჭრილს, მათ შორის ასევე შემთხვევის ადგილზე იმყოფებოდნენ მოწმეები, დაჭრილის ბებია და ბაბუა იმყოფებოდნენ და ასევე ის თავად დაჭრილს კარგად იცნობდა და ის შეიძლება იყოს გარკვეული საფრთხე მტკიცებულებების განადგურების თვალსაზრისით და ის ითხოვდა, რომ ყველაზე მკაცრი ფორმა ყოფილიყო გამოყენება. თუმცა ამ შემთხვევაში დაცვის მხარემ განმარტა, რომ ისინი შუამდგომლობდნენ, რომ სასამართლოს დაეკმაყოფილებინა 50000 ლარიანი გირაოს შუამდგომლობა, თუმცა როგორც უკვე აღნიშნეს, სასამართლომ დაცვის მხარეს ეს პოზიცია არ გაიზიარა და აღკვეთი ღონისძიების ყველაზე მკაცრი ფორმა, ანუ პატიმრობა გამოიყენა. აქ სხდომაზე იყვნენ მოსულები ბესარიონ ჟვანიას ოჯახის წევრები და სხდომის დაწყებამდე მისმა დედამ გააკეთა მცირე კომენტარი მედიასთან, რომელმაც განმარტა, რომ ეს მისთვის ისეთივე ტკივილია, როგორც თოფაძის ოჯახისთვის. მას შემდეგ, რაც სასამართლომ მიიღო აღკვეთი ღონისძიების შესახებ გადაწყვეტილება, ოჯახის წევრებს დამატებითი განმარტება აღარ გაუკეთებიათ. ბრალდებულ ბესარიონ ჟვანიას მიმართ აღკვეთის ღონისძიებისათვის გამოყენებული იქნეს პატიმრობა. მას პატიმრობის ვადის სათვლა დაეწყოს დაკავების მომენტიდან და მოთავსებული იქნეს სპეციალური პენიტენციური სამსახურის შესაბამის დაწესებულებაში. წინა სასამართლოს ხდომა დაინიშნოს 2020 წლის 22 სექტემბერს 16 საათზე თბილისის საქალაქო სასამართლოში. მინდა ოჯახს ბოდიში მოუხადო, ოჯახს და უთხარო, ჩემთვის ეს ისეთივე ტკივილია, თუ არა უარესი, როგორც არის მათთვის, და მე ვისურვებდი, რომ მე დამართოდა ეს. და მესამე მინდა ვთქვა ის, რომ პასუხისგებლობა ჩვენ რა თქმა უნდა არ გავურბევართ. ჯერ მიმდინარეობს გამოძიება, იცით თქვენ, რომ ჯერ ახლა გამოვიხედეთ თვალში, იმიტომ რომ ემოციონალურად ძალიან ძიმეთ ვიყავით. მე იმედი მაქვს, რომ ობიექტური იქნება გამოძიება, თუმცა მგონია, რომ ეს რომ დაუმძიმეს ბრალი, ძალიან ძიმე იყო ეს ჩემთვის და რა თქმა უნდა საშიოს იმსახურებს, მაგრამ არ ამგონია, რომ ეს ისე აღიარებს ბრალს. როგორია მისი პოზიცია, რა სამგაცია? აი მას ცოტა ხანში თვითონ გეტყვი. აი მას უპასუხებს გამოძიება. მოლაპარაკებებისთვის ურეკავდნენ თქვენგან. აი ცოტა. კაი, კარგი. მოლაპარაკებებისთვის არა, ბოდიშის მოსახდელად ვრეკავდი. ბოდიშის. ჩავარიანი ეს ჩემთვის. ბესარიონ ჟვანია 2 დღის განმავლობაში იმყოფებოდა ხეჩინაშვილის კლინიკაში და სწორედ კლინიკიდან კრიმინალური პოლიციის დეპარტამენტმა ის მოიყვანა აღკვეთი ღონისძიების ხდომაზე სასამართლოში. მას ჰქონდა დაზიანებები, როგორც კლინიკის დირექტორი ჩვენ გვეუბნებოდა, თუმცა დეტალურად თუ რა სახის დაზიანება იყო, ექიმს ჩვენთან განმარტება არ გაუკეთებია. რაც შეეხება ლევან თოფაძეს, შეგახსენებთ, რომ ის გუშინ მართვით სუნთქვაზე იმყოფებოდა, ახლა კი, როგორც ექიმი განმარტავს, მისი მდგომარეობა არის გაუმჯობესებული. ჟვანიას კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ აღკვეთი ღონისძიების ყველაზე მძიმე ფორმა პატიმრობა აქვს შეფარდებული. მადლობთ თეონა, პირდაპირ ეთერში თეონა ხუბულავა საუბრობდა.